მესამე დღეა გვარ ინდოეთში და წყალის ერთ-ერთი ნორმალური გემო ამ წყალში ვნახე. ხვევი არის. თუ წარე ეს აი ყინულიდან ნადნობი რო არის. მინერალო წყალი და ასე იმ დაგვარი გემო. ტრადიცია სამათმა უღალატეს და საკმაოდ წარი არის რაფი. დემოკრატიის ელემენტებს მივაგენთ შუა ინდოეთში. გადადექის ყურის ერთი ვიღაც საინტერესო დღე იყო. ინდორზე ფეხი შემოვიარეთ. მე რაღაც ფოტოები გადავიღეთ და ქალაქი დავათვალიერეთ ამბულში. მუმბა კი ფეხი ვიარეთ 12 საათი დამოვიდეთ და 5 არის ახალბრუნდები სახლში.
خواری هست باشه سعی کن گیده تر دامی اونجا میره اون بازی میدی سوکاری را تو کیاری سوین زوده میگم این سوکا خاله کیا مون بازی تو شده شاید داویش کنید کوتولش اگر بخواید مون زده بید شاید مقدار بی سعی کرده شود اما یاری کی داره؟ ماته. Oh. Oh. Police wants to go to the party, را? Yeah. Oh. Yeah. Right, alright, party. Binde pangre kadi di diki khol ke ni laake din peg balliye. Rahman, mujhe bhi saal, bhi saal. Acha, bolo jeeva. Shocky. Restaurant short. What? Half chili. How? Huh? Чем ты злобана купай? А то марго от слимок смеса перчи. Эхавар чоен шведи рублиз пар ресторан. Да, да, фетра булая чоени матери, ясно. Ale, to je to. Jo, tak. No, ať se nemůžu, ale rád jsem, když jsem mohl psát. Čau, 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 Ну, мы сахуры, лицарь, а?
ადამიანურად გამოიყურებ ნუ გულისხმობ იმას რომ თვალებს შეტყობათ რომ რაღაცა მომსახურე მონები არიან და ეს ერთ-ერთი კასტობრივი წყობის ერთ-ერთი ნიშანია რა დაბალი კასტი წარმოადგენენ ემსახურებიან მაღალს და თავმოყარეობა გვერდზე აქვს და მარტო აბა რა სიამოვნოს ბატონს ასეთი შტაბიდან დარჩა და რაცა შემეცოდა რა ნაწილი კასტისა რა Yeah.